ინტერფეისის განხილვა. ამ შემთხვევაში ჩვენთვის განსახილველი საგანია საერთო მონაცემების შეტანა არქიკადში. თუკი ჩვენ გრაფას ფაილს გავხსნით და ინფორმაციის გრაფაზე ჩამოვალთ, დამატებითი ფანჯარა გაიხსნება, სადაც დამატებითი ინფორმაცია უნდა შევიტანოთ პროექტის მოცულობის და პროექტის მონაცემების შესახებ. მოვნიშნოთ აღნიშნული ღილაკი. გაიხსნება ჩვენთვის დამატებითი ფანჯარა, სადაც შესაძლებელია შევიტანოთ ის მონაცემი, რაც ჩვენ გვჭირდება. პროექტის დასახელება. ისევ დამატებითი ღილაკი, თუმცა შესაძლებელია შემეტანა მონაცემი, მაგრამ ჩემთვის უფრო რენტაბელური იქნება შევიტანო მონაცემები ამ შემთხვევაში დამატებით ფანჯარაში. ამ შემთხვევაში ავიღოთ დასახელებად ინდივიდუალური საცხოვრებელი სახლი. როგორც აღნიშნე, მე შემაქვს მონაცემები ინგლისური შრიფტით. ინდივიდუალური საცხოვრებელი სახლი. დამატებით მომქმედი კანონმდებლობისთვის საჭიროა, დამომქმედი კანონმდებლობის საფუძველზე საჭიროა შევიტანოთ სხვა მონაცემებიც. ინდივიდუალური ერთბინიანი სახლი შესაძლებელია იყოს ჩვენი პროექტის სახელწოდება, ინდივიდუალური ორბინიანი სახლი შეიძლება იყოს და მრავალბინიანი საცხოვრებელი სახლი და ასე შემდგომ. დავამატოთ დამატებით მონაცემები. ინდივიდუალური ერთბინიანი საცხოვრებელი სახლი. ჩამოვიტანოთ მონაცემი ქვემოთ და ვნახოთ სადა ისახება ეს საპროექტო მოცულობაში. ამ შემთხვევაში ჩვენი შეტანილი პარამეტრი, რა თქმა უნდა, უნდა ვიხილოთ მაკეტებში. და თავფურცელი. თავფურცელი საპროექტო დოკუმენტაცია და საპროექტო დოკუმენტაციაში განვიხილოთ თუ როგორ ჩნდება მისი წარმოჩენა. ჩვენ ვიცით, რომ გვაქვს ტიტულის ფურცელი, გვაქვს ასევე სხვა მაკეტები, რომელშიც ხდება ასახვა. ეს, რა თქმა უნდა, შემდგომი მიმოხილვის საგანი იქნება. თავფურცელი, საპროექტო დოკუმენტაცია, საერთო ნაწილი და საიდან შეიძლება დავარეგულიროთ სისტემა, რომ მოვიდეთ მწყობში იმასთან შესაბამისად, რაც ჩვენ გვჭირდება. გადავინაცვლოთ ტიტულის ფურცელზე. გადავინაცვლოთ ესევე მუშანახაზების ფურცელზე. და ვერ უყურებთ იმ ჩვენ შეტან მონაცემს, რაც ჩვენ გვჭირდებოდა. დავხუროთ პირველი გრაფა და ჩამოვინაცვლოთ ძირითადი მაკეტების გრაფაში. ჩვენთვის აისახება ახალი დოკუმენტი, რომელშიც შესაძლებელია აპტო ტექსტების შეტანა. ორგანიზაციის დასახელება, საპროექტო დოკუმენტაცია, პროექტის ნაწილის დასახელება და ასე შემდგომ. მოვნიშნოთ გრაფა. და მარტივი ქმედებისთვის საჭიროა ჩავთოთ ღილაკი. შევიტანოთ აღნიშნულ გრაფაში უკვე ავტოტექსტი. ავტოტექსტის მონაცემების გახსნის შედეგად ჩვენთვის გაიხსნება დამატებითი ღილაკი, რომელშიც ჩვენ სასურველ ინფორმაციას შევიტანთ. ჩვენთვის ამ შემთხვევაში საჭიროა პროექტის დასახელება და თქვენ უყურებთ ავტომატურად ტექსტში აისახა პროექტის დასახელება. შეუცვალოთ შრიფტი და გადავიტანოთ ან ასოთ ნუსხურზე, ან ასოთ თავზე. ამ შემთხვევაში უპირატესობას ასოთ ნუსხურს მივანიჭებ, რა თქმა უნდა. მოხსნი შრიფტს, მსხვილ შრიფტს და ჩვენი ავტოტექსტი უკვე ინდივიდუალური ერთბინიანი საცხოვრებელი სახლი, რაც სახელწოდება ჰქონდა პროექტს, მიენიჭა აღნიშნულ
მაკეტს. Თუ გადავინაცვლებთ თავფურცელზე, ანალოგიური უკვე აისახა აქ. გავაგრძელოთ ისევ საჭირო მონაცემების შეტანა ინფორმაციაში პროექტის შესახებ. Პროექტის აღწერა ით პროექტა აქ შეგვიძლია ID მივანიჭროთ და მცირე სახელწოდება ჩავწეროთ. ამ შემთხვევაში შესაძლებელია ჩავწეროთ ინდივიდუალური შემაკ ამ სახით და თქვენ შეგიძლია რა თქმა უნდა შეცვალოთ ეს. შემდგომი პროექტის კოდი 01 ინდივიდუალური საცხოვრებელი სახლი. კარგით. გავაგრძელოთ. პროექტის ნომერი. პირველი 01. სტადია პროექტის. პროექტის სტადია. პროექტის სტადია გულისხმობს თუ რომელი ნაწილია პროექტში ასახული და რას მოიცავს პროექტი. ეს შეიძლება იყოს ესკიზური პროექტი, შესაძლებელია იყოს არქიტექტურული ნაწილი, შესაძლებელია იყოს კონსტრუქციული ნაწილი, საინჟინრო ქსელები და ასე შემდგომ. და მუშა პროექტი თუ ესკიზური პროექტი. მაინც ძირითადად ჩვენ ვალაგებთ იმის შესაბამისად, თუ რა მოცულობას მოიცავს პროექტი. ამ შემთხვევაში ჩვენ ესკიზურ პროექტს არ განვიხილავთ, უწოდოთ მას მუშა პროექტი, რადგანაც ის უნდა შედგებოდეს სხვადასხვა ნაწილებიდან. და მცირე სახელწოდებას ამ სახით შევიტანთ. ძირითადი სიტყვა, რაც საჭიროა, შენიშნა და წელი. ვინაიდან პროექტების შეთანხმება საკმაოდ გაწელილია, სხვადასხვა სახელმწიფო უწყების სამსახურებში, ეს იქნება თბილისის მერია, რეგიონების მერია, სავარაუდოდ წელთ წელს. 2021 წელი. ნაკვეთის აიდი. ამ შემთხვევაში ნაკვეთის აიდს ღებულობთ ჩვენ უკვე საკატასტრო მონაცემების საფუძველზე. ავირჩიოთ ნებისმიერი პროექტი, რომელშიც შესაძლებელია ავიღოთ საკატასტრო მონაცემები. ამ შემთხვევაში გავაგრძელოთ ისევ იმ პროექტის საფუძველზე, რომელიც მე წარმოგიჩინეთ, და ავიღოთ ის მონაცემები, რომელიც ჩვენ გვჭირდება. პროექტირების დროს მე ვქმნი საერთო ბაზას, რომელსაც ვაერთიანებ ჯგუფში კლასის შესაბამისად, ვაერთიანებ ასევე კლასის გარდა შესაბამისობაში, ინდივიდუალური სახლია, სახელმწიფო დაკვეთა თუ ასე შემდგომ. და პაპკებში ვქმნი იმ საერთო მონაცემს, რომელიც ჩემთვის სახელმძღვანელოა. ამ შემთხვევაში მე მაქვს რეესტრის მონაცემი მეორე გრაფაში და ნახოთ ჩვენთვის საინტერესო ელემენტი. ამონაწერი საჯარო რეესტრიდან. რა არის ამონაწერი საჯარო რეესტრიდან? ამონაწერში აღინიშნება საერთო მონაცემი, რომელიც მინიჭებულია მიწის ნაკვეთისთვის, რომელზეც ვახორციელებთ ქმედებას. შევამციროთ მონაცემი და ასევე არქიკადის გრაფა გახსნათ, რომელიც ჩვენ გვჭირდება. შევამციროთ, რა თქმა უნდა, არქიკადის გრაფა, რადგანაც ჩვენ ამ შემთხვევაში ორ ეკრანზე არ მუშაობთ. და დავიწყოთ იმ მონაცემის შეტანა იმ სისტემით, რასაც თქვენ ეხლა ხედავთ ეკრანზე. არქიკადის გრაფა, რა თქმა უნდა, შესაძლებელია დავიმორჩილოთ იმ პარამეტრის მიხედვით, რაც აღნიშნულ ქმედების შედეგად ხორციელდება. შევიდეთ ისევ ფაილში და ინფორმაციის გრაფა განმეორებით გავხსნათ. ID-ში, მიწის ნაკვეთის ID-ში
ჩვენ შეგვაკ ძირითადი პარამეტრი, რომლის საფუძველზეც მიწის ნაკვეთს მინიჭებული აქვს საჯარო რეესში სახელწოდება. მისი სახელწოდება რიცხვებით და ციფრებით გამოისახება. რიცხვები და ციფრები აღნიშნავს მის განთავსებას საქართველოს სხვადასხვა რეგიონში. ამ შემთხვევაში მას აქვს მინიჭებული 01-72-14-027-292. შევიტანოთ აღნიშნული პარამეტრი, რა თქმა უნდა, ID-ში. და ვიმახსოვროთ ეს მონაცემი და გავაგრძელოთ ცოლობა. შემდგომ ის გამოგვადგება და გაჩვენებ თუ სად და როგორ უნდა მოვიძიოთ ამის საფუძველზე საჭირო ინფორმაცია, თუ კი გვაქვს ჩვენ საიდენტიფიკაციო კოდი. სწორედ აი ამ მონაცემის საფუძველზე შესაძლებელია საჭირო ინფორმაცია ამოვიღოთ, რა თქმა უნდა, საჯარო რეესტრის ბაზიდან. მიწის ნაკვეთის დასახელება და მისი დანიშნულება. ამ შემთხვევაში, თუ კი ჩამოვინაცვლებთ ქვედა გრაფებზე, ჩვენ უყურებთ, თუ ზედა გრაფაში აღნიშნულია, თუ განცხადება როდის არის შეტანილი, რა თარიღშია რეგისტრირებული და როდის არის საჯარო ბაზაში აღწერილი ეს მიწის ნაკვეთი და როდის დაფიქსირდა მისი საერთო მონაცემები საჯარო რეესტრის ბაზაში. მიწის ნაკვეთის ზონა, სექტორი, კვარტალი და ნაკვეთი. ზონა საკუთრება, ესე იგი პირველ 01 ზონაშია განთავსებული, 072 სექტორში, 14 კვარტალში და ნაკვეთის პირადი მონაცემი. საკუთრება. მიწის ნაკვეთის ტიპის საკუთრება და ნაკვეთის დანიშნულება. სასოფლო-სამეურნეო. შესაძლებელია იყოს სასოფლო-სამეურნეოს განსხვავებით კიდე სხვა მონაცემი, არასასოფლო-სამეურნეო და ასე შემდგომ, არ განვიხილავ ამ მონაცემებს ახლა. სასოფლო-სამეურნეო. შევიტანეთ მიწის ნაკვეთის დანიშნულება საერთო მონაცემში და გავაგრძელოთ შემდგომი ცვლილება. მიწის ნაკვეთის საერთო ფართი. ისე მოვნიშნოთ ხილაკი და გავაგრძელოთ საბაზისო მონაცემზე დაყრდნობით შევსება მონაცემების. მიწის ნაკვეთის დაზუსტებული ფართობი 718 კვადრატული მეტრია. შესაძლებელია ფართობი იყოს დაუზუსტებელი. რას ნიშნავს დაუზუსტებელი ფართობი? დაუზუსტებელი ფართობი ნიშნავს, როდესაც შეთანხმებული და შეჯერებული არაა მომიჯნე მიწის ნაკვეთებთან ფართობის კონფიგურაცია. ეს ცალკე მსჯელობის საკითხია, რა თქმა უნდა. შევიტანოთ ახლა ფართობი მიწის ნაკვეთი. 718 და 00 კვადრატული მეტრი. საერთო პერიმეტრი. მიწის ნაკვეთის პერიმეტრი ამ შემთხვევაში ჩვენთვის საინტერესო არაა, ამიტომ არ შეგვაქვს. მიწის ნაკვეთის აღწერა. აღწერაში შესაძლებელია ჩავწეროთ მონაცემი. რა მონაცემი შეიძლება იყოს შეტანილი მიწის ნაკვეთის აღწერაში? თუ კი მესაკუთრეს აქ ქირავნობა, ყადაღა ან სერვიტუტი და კიდე სხვა რაიმე უზუფრუქტი შეიძლება სახელმწიფოს ჰქონდათ დაზებული ან გაცემული მიწის ნაკვეთი და სხვადასხვა სახის მონაცემები, ისინი შესაძლებელია შევიტანოთ ამ გრაფაში და გადავედით ბოლო გრაფაზე, რაც მიწის ნაკვეთთან არის დაკავშირებული. ღილაკის მონიშნვის შედეგად გაიხსნება გრაფა, სადაც წერტ უკვე საერთო მონაცემებს მისამართს და ასე შემდგომ. როგორ გადავანაწილოთ ეხლა აქ მონაცემის საფუძველზე, თუ სად რა უნდა ჩავწეროთ? ქვეყანა, რა თქმა უნდა, საქართველო. ქალაქი. შემდგომ საპოსტო ყუთი შეიძლება მიუნიშნოთ, შეიძლება არა, ეს აუცილებელი არ არის ამ შემთხვევაში. და მისამართი. მისამართს ვღებულობთ ზუსტად მისამართის გრაფიდან. ეს აუცილებელი პირობაა. ქალაქი თბილისი ჩაწერილი გვაქვს. ამიტომ ქალაქ თბილისს ამ შემთხვევაში არ მოგვნიშნავთ. სხვადასხვა შემთხვევაში აქ მისამართიც ქუჩა, ნომერი ბინის მინიშნებული იქნება რა თქმა უნდა. ამ შემთხვევაში ის არ აისახა. ჩავწეროთ სოფელი დიღომი.
შევავსეთ ეს გრაფაც. გავაგრძელოთ უკვე შემდგომ ისევ მსვლელობა. შენობის დასახელება, რა თქმა უნდა, ჩვენ ავგნიშნეთ თავიდანვე, როდესაც პროექტირებას ვიწყედით, ინდივიდუალური ერთბინიანი საცხოვრებელი სახლი. მაგრამ შენობას დასახელება, როდესაც ჩვენ ახალ პროექტს ვქნით, განისაზღვრება მიწის ნაკვეთის განაშენიანების პირობების მოპოვების საფუძველზე და ისევ მიწის ნაკვეთის განაშენიანების პირობებში იწერება თუ რა დასახელება აქვს შენობას. ამ შემთხვევაში ინდივიდუალური ერთბინიანი საცხოვრებელი სახლი. აქ შეიძლება ჩვენთვის დამატებითი პარამეტრები შევიტანოთ და ID-შიც, რა თქმა უნდა, შესაძლებელია დამატებითი პარამეტრები შევიტანოთ. გავაგრძელოთ შემდგომ. აღნიშნულ პარამეტრებში საჭიროების შემთხვევაში შეგვიძლია შევქმნათ ახალი გრაფა, თუ კი მოვნიშნავ თქვათ ამ ხილაკს, შევქმნი ახალ გრაფას. ამ შემთხვევაში შესაძლებელია დავამატოთ კიდე ახალი ნიშნულობა, მოცემულობა, რომელიც ჩვენთვის არის საჭირო. მიწის ნაკვეთის დანიშნულება, პროექტის კოდი, პროექტის ნომერი, სტადია და ასე შემდგომ. რა შეიძლება დავამატოთ აქ, ვთქვათ, ამ გრაფაში? ამ ძირითად გრაფაში, რაც პროექტში არის მოცემული, დავამატოთ ცვლილებების ნუსხა და ღილაკის მონიშნის შედეგად ჩვენ შეგვიძლია შემდგომ პროექტირების მსვლელობის დროს, თუ რა დროს განხორციელდა რა ცვლილება, ეს დავაფიქსიროთ, ან ვის მიერ განხორციელდა ცვლილება. და აქ, რა თქმა უნდა, სახელი და გვარი და წელი შეიძლება შევიტანოთ, თუ რომელ წელს რა თარიღზე განხორციელდა ცვლილება. ანალოგიურად ივსება დანარჩენი გრაფა. დანარჩენ გრაფაში აისახება, რა თქმა უნდა, ორგანიზაციის დასახელება. ამ შემთხვევაში შეგვიძლია გავხსნათ ღილაკი და მოვყვეთ ამ პარამეტრების შევსება. ორგანიზაციის წარმომადგენლის სახელწოდება. კონსტანტინე. და ამ შემთხვევაში თქვენ ჩაწერთ, რა თქმა უნდა, თქვენ სასურველ მონაცემს. შეგვიძლია პრეფიქსიც გავაკეთოთ, შემცირებული. დავამახსოვროთ, რა თქმა უნდა, ორგანიზაციის საიდენტიფიკაციო კოდი, რა თქმა უნდა, ჩაწერთ იმის მიხედვით, რაც თქვენ გჭირდებათ. და დანარჩენ გრაფაში შესაძლებელია ჩავწეროთ ის მონაცემე. პოლნაა ემა სპეციალისტა პასავ. გაითვალისწინეთ, აქ იწერება კონსტრუქტორი. ავირჩიოთ ამ შემთხვევაში დავითი, ტიგი შვილი და შესაძლებელია აქაც მცირე მონაცემი ჩავწეროთ. თურისთვისაა საჭირო ეს შემდგომი მსვლელობის დროს, რა თქმა უნდა, წარმოჩნდება. ორგანიზაციის დასახელება ამ შემთხვევაში არჩიჟე. შესაძლებელია ინგლისური შრიფტით გამოვსახო შემდგომ, ოღონ აქ მხოლოდ ინგლისური შრიფტით წერ. ამაზე უკვე ადრე ქონდა საუბარი. ორგანიზაციის კოდი, საერთო მისამართი ორგანიზაციის და მისი მდებარეობა, ამ შემთხვევაში ქალაქი თბილისი, საქართველო, რა თქმა უნდა, ალექსიძის 1. ელექტრონული მისამართი, აღნიშნოთ ელექტრონული მისამართი ჩვენი. ამ შემთხვევაში წამოვიღებ ჩემ ელექტრონულ მისამართს კოპირებით და ჩავსვამ მოცემულ გრაფაში. ტელეფონი ორგანიზაციის, ფაქსის არსებობის შემთხვევაში ფაქსი და საიტის არსებობის შემთხვევაში საიტი. დანარჩენ ქვედა გრაფაში უკვე იწერება პარამეტრები, რომელიც
აქვს მოცემული, რა თქმა უნდა, დამკვეთს. კიდევ ერთი, შევქვნათ მოცემულ გრაფაში დამკვეთის მონაცემი. პირადი ნომერი ხშირად საჭიროა ხოლმე, ამიტომ პირად ნომერს გრაფას ახალ შევქვნი. და მოცემულ გრაფაში, თუ კი ღილაკს გავხსნი, შევიტან პირად ნომერს და აქვეც შემიძლია პირადი ნომრის შეტანა. ესე იგი, საჭიროების შემთხვევაში მე მოცემულ გრაფაში შემიძლია შევიტანო ის ყველა მონაცემი, რომელიც საჭიროა. დამკვეთის გრაფაში შევიტანოთ სახელწოდებები იმ მოცემულობისა, რომელიც საჭიროა, რომ გამოჩნდეს პროექტში. ამ შემთხვევაში ავირჩიოთ დამკვეთად ნებისმიერი სახელი არ აქვს, აუცილებლობა სახელდაგვარი ჩავწეროთ და კვეთი. ორგანიზაცია ამ შემთხვევაში იგულისხმება. ჩხილებში ჩავწერ, ის თავის ადგილზე შემდგომ რა თქმა უნდა აისახება. თუ ორგანიზაცია არის ჩვენი დამკვეთი. დამკვეთის სახელი და მისი სრული დახასიათება. დამკვეთის გვარი, მისამართი, ქალაქი, თვათ ქუთაისი, რუსთაველის ქუჩა 1 და ქვეყანა, რა თქმა უნდა, ტელეფონის ნომერი, ფაქსი თუ კი აქვს და ელექტრონული ფოსტა და პირადი ნომერი. აღნიშნულის ქმედების შედეგად გავიაროთ თუ სადმე რაიმე ცვლილება მივიღეთ. რა თქმა უნდა, სახელწოდება შეიცვალა, საერთო ნაწილი ისევ იგივე დარჩა და ჩვენს მიერ შეტანილი წელი აისახა ოღონ ინგლისურ ენაზე. თუ კი გავხსნით ძირითად მაკეტს, თქვენ უყურებთ, რომ სისტემამ განიცადა ცვლილება. რასაც ჩვენ სახელი მივანიჭეთ, მან ეს სახელწოდებები იმ სახით მიიღო, რაც საჭირო იყო მოცემული პროექტისთვის. და რა თქმა უნდა, ძირითადი მაკეტებიდან, რომელიც განთავსებულია ქვედა გრაფაში, შეგვიძლია შემოვიტანოთ ნებისმიერი ახალი მაკეტი და დავამატოთ ნავიგატორის ამ გრაფაში. ეს რა თქმა უნდა შემდგომი გაკვეთილების თემა იქნება. ავიღოთ, განვიხილოთ ახლა პირველი სართულის გეგმა და შევცვალოთ საჭიმოებისამებრ ტექსტები, რომ ისინი ქართულად კითხვადი იყოს. ასევე შემიძლია ყველა ტექსტი ერთად მოვნიშნო მარტივად, რომ თქვათ. ხაზი, რა თქმა უნდა, პრობლემას იძლევა ამ შემთხვევაში, ეს მაქვედველობაში და მარტივი მონიშნისთვის ვისარგებლოთ არბალეტის ინსტრუმენტით, მოვნიშნოთ ყველა ტექსტი, მოინიშნა, გადავიტანოთ ის ასოთ ნუსხურზე და ტექსტი ყველა შეიცვალა. რადგანაც რუსული შრიფტით იყო აღნიშნები, ამიტომ ისინი არ აისახა პროექტში. მაგრამ მე ძირითადად მივიღე მაკეტის ის სახე, რომელიც ჩემთვის საჭირო იყო. მაკეტი ანალოგიურად მეორდება. ეს მაკეტი შემიძლია სხვადასხვა სახით, სხვადასხვა ფორმით, სხვადასხვა გეგმაზე გამოვიყენო. მე შევცვალე მხოლოდ ერთი მაკეტი, აქედან გამომდინარე ყოველივე არ აისახა მოცულობაში. შემდგომი გაკვეთილით გაგრძელება, რა თქმა უნდა, აღნიშნული
ქმედება, თუ როგორ დავაჯგუფოთ სწორად მაკეტებში, სახელწოდებები, როგორ დავაჯგუფოთ მაკეტები და ასე შემდგომ. კიდე აღვნიშნავ, დღევანდელი გაკვეთილის ძირითადი მიზანი იყო ინფორმაცია პროექტის შესახებ, მასში ცვლილებების შეტანა და მასში დამატებების შეტანა. რა თქმა უნდა, პროექტის მსვლელობის პერიოდში ჩვენ შევიტანთ ყველა იმ მონაცემს პროექტში და შემდგომ მის ნორმალურ და სწორ წარმოსახვას ვაჩენებთ ნავიგატორის ბოლო გრაფაში მაქვედველობაში, ბოლო არა, მესამე გრაფაში მაქვედველობაში, დალაგებას და განთავსებას სწორად. ავტომატიზაცია პროექტის დაახლოებით 40, სულ მცირე 30 პროცენტით ამცირებს თქვენ დროის დანაკარგს პროექტის მსვლელობის პერიოდში. თუკი თქვენ აღნიშნული გაკვეთილების შეჯერების, შესწავლის, განხილვის შემდგომ შექმნით თქვენთვის სასურველ შაბლონს აღნიშნული გაკვეთილების საფუძველზე და სხვა გაკვეთილების საფუძველზე, რაც ინტერნეტში დევს, თქვენთვის ადვილი და მარტივი იქნება პროექტის მართვა და საშუალოდ 30-40% დროს მოიგებთ და ადვილად გაუძღვებით სისტემას მის მოსესრიგებას, რასაც თქვენ წინა მაგალითებში ნახეთ, თუ როგორა სისტემა ჩემს მიერ აწყობილი.